უბრუნდებით შოუში განვითარებულა სტიქიურ მოვლენებს პირდაპირ ეთერში შეგვიძლია ახლა სატელეფონო კავშირით ჩაგვერთო სონის მუნიციპალიტეტის მერი ბატონი სერგი ხიდეშელი. მოგესალმებით ბატონო სერგი, როგორ გესმით ჩემი? მოგესალმებით. ბატონო სერგი, მადლობა რომ გამონახეთ ასეთ დროს ჩართვისთვის. დრო ჩვენ დამაყურებელმა ნახა რაოდენ მასშტაბური იყო ის სტიქიური მოვლენები, რომელიც შოვის ტერიტორიაზე განვითარდა. მაინტერესებს, გაგვთვალა ხელთ ინფორმაცია კონკრეტულად რამდენი ადამიანი იმყოფებოდა ამ დროისთვის შოვში და მოახერხეთ თუ არა მათთან დაკავშირება? მოგახსენებთ, ონის მუნიციპალიტეტში კურორტი შოვის ტერიტორიაზე სავარაუდოდ მთებში, მაღალ მთებში, ესე იგი დაგროვდა მდინარე, ჩამოიშალა, ესე განვითარდა მეცხოველეობის გადაც, ჩამოიშალა მიწის მასა, დიდი მასა ხალხთან ერთად. ამასთანავე ადგილზე იმყოფებიან შესაბამისი სამსახურები, მათ შორის სამაშველო სამსახურთან ერთად ვარმე, ასევე სასახლო პოლიციის მოწვენი იმყოფება ადგილზე უკვე და შეიძლება ითქვას პირველადი სამუშაოები რაც არის უკვე ხორციელდება და მობილიზებულია ასე ამასთანავე მძიმე ტექნიკა. ბატონო სერგი, როგორი არის გეგმა პირველ რიგში? ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ მოხდებოდა შოვიდან მოქალაქეების ევაკუაცია. თუ დაიწყო ეს პროცესი და თუ არსებობს ინფორმაცია, რამდენი ადამიანი იმყოფებოდა შოვში? დაშავებულების შესახებ ხომ არ გავრცელებულა რაიმე ცნობები? ამ ეტაპზე მე დაშავებულების შესახებ დაუსრულებელი ინფორმაციას ვერ მოხსენ, რადგან არ გაგვაჩნია წერ. თუმცა ვერცხენი უკვე ადგილზეა და მოხდება პირველ რიგში, მოხდება რა თქმა უნდა ასე იგი კურორტი შოვის ტერიტორიაზე მყოფი მოქალაქეების გადაყვანა უსაფრთხო ადგილზე. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, პირველ ეტაპზე ეს შეხორციელდება და დაიწყება უკვე აი დაწყებულია ფაქტობრივად შეიძლება ითქვას ჩვენი ადგილზე. ბატონო სერგი, ჩვენ სტიქიის მასშტაბებს ვხედავთ იმ ვიდეო კადრებით, რომელიც მოქალაქეებმა ადგილზე გადაიღეს. რა ინფორმაცია გაქვთ თქვენ და რამდენად მასშტაბური არის თუ არა ესეთი მასშტაბები სტიქია, როგორიც ამ ვიდეო მასალაში ჩანს? შოვის რა ტერიტორია მოიცა ღვარცოფულმა მასამ? პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის მოქალაქეები უსაფრთხო ადგილზე გადმოყვანა, პირველი ეტაპი ეს არის. შემდეგ უკვე მოხდება, ეს უკვე შემდეგი ეტაპი არის, რა თქმა უნდა, ზარალის დასვლა და რაც შეეხება მასშტაბს, საკმაოდ მასშტაბური მასა არის გამოწოდეს ზიანი კურორტის ტერიტორიას მოიცავს ფაქტიურად. ბატონო სერგი, თუ გაქვთ ინფორმაცია კონკრეტულად რომელი მდინარეების ადიდებამ გამოიწვია ესეთი პროცესები და დაახლოებით თუ შეგიძლიათ გითხრათ მეწყლმა პროცესებმა გამოიწვია ამ მდინარეებზე წყლის მასის დაგუბება და შემდეგ ხელოვნური დამბების გარღვევის შედეგად განვითარდა ეს ღვარცოფული პროცესები, თუ უხვი ნალექის, საკმაოდ სერიოზული უხვი ნალექის შედეგად განვითარდა ეს პროცესები? მოგახსენებთ, უხვი ნალექი დღეს დღის განმავლობაში საერთოდ არ ყოფილა. ეს უკვე ნალექი ფაქტიურად გუშინ იყო და სავარაუდოდ ზუსტად ამ მდინარეებზე, ორი მდინარე არის კურორტის ტერიტორიაზე, არის ბუმბურა და ჭანჭახი, ამ მდინარეების ესე იგი მთებში სავარაუდოდ დაგუბდა და ხელოვნური დამბები შეიქმნა, რის შედეგადაც მერე გამიქარდა სტიქია. რა თქმა უნდა, მოგესალმებით, ახლა სტიქიის ესე იგი ესე ვქვა პრევენცია ამ შემთხვევაში შეუძლებელი იყო და შეუძლებელი. ბატონო სერგი, თუ არსებობს რაიმე წინასწარი გათვლა, რამდენ ხანში შეძლებს მძიმე ტექნიკა შოვამდე გზის გაჭრას? ან შემოვლითი გზის საშუალება თუ არსებობს? შემოვლის გზაზე მუშაობს მაგაი გაუწესებს უცასწორეს მე, რომ ტექნიკა მობილიზება კიდე დამატებით ხდება და მოხდება, რა თქმა უნდა, უკვე მეორე სამუშაოების საწყობა. რაც თავარი პირველი ეტაპი არის, ისაც მოგახსენებთ, რომ ვეცენი ადგილზე არის და მოხდება მოკალაკეების უსაფრთხო ადგილზე გადმოყვანა. აი ეს არის პირველი ეტაპი და ძალიან მნიშვნელოვანი პირველი ეტაპი. ბატონო სერგი, რამდენ ადამიანზე არის საუბარი? ხომ არ არის წინასწარი მონაცემი და სად მოხდება დაახლოებით ისევ რაჭის ტერიტორიაზე ამ ბროლაურში გადაიყვანენ ამ მოქალაქეებს თუ ონში გეგმავთ რომ განხორციელდეს ევაკუაცია? გადანაწილდება შესაბამისად, თუ რაოდენობა იქნება იმდენი რომ საჭიროება იქნება ამ ბროლაურში გადაყვანა, რა თქმა უნდა ამ ბროლაურში ხდება მასი გადაყვანა.
მადლობა ბატონო სერგი, მადლობა რომ გამონახეთ ეს დროს ჩვენთვის, ჩვენთან ჩართვის დროს. სერგი ხიდეშელი ონის მუნიციპალიტეტის მერი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში.